უკრაინაში მიმდინარე ომი საუბრის ერთ-ერთი თემა იყო ბერლინში საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და გერმანიის კანცლერის შეხვედრაზეც. გერმანიაში ქართული დელეგაციის ვიზიტი უკვე დასრულებულია. პირისპირ შეხვედრის შემდეგ ირაკლი კობახიძემ და ოლაფ შოლცმა ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს, რომელზეც გაირკვა, რომ ორმხრივი ურთიერთობების პარალელურად გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზეც ისაუბრეს. შოლც იმედი აქვს, რომ კანონპროექტი კანონად არ იქცევა. მიზანი მხოლოდ გამჭვირვალობაა. ასეთ იყო საქართველოს პრემიერის პასუხი, რომელმაც კრიტიკასთან ერთად მიიღო პირობაც, რომ გერმანია საქართველოს სანდო პარტნიორია, რომელიც მომავალშიც და უჭერს მხარს ქვეყნის ევროინტეგრაციას. შოთა ფალავანდიშვილი იმყოფება გერმანიაში, ის შეაჯამებს პრემიერ-მინისტრის ვიზიტს. შოთა, როგორია მთავარი გზავნილები ბერლინიდან? ირაკლი კობახიძის პირველ ოფიციალურ ვიზიტს გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში გარკვეული სიმბოლური დატვირთვაც ჰქონდა მოგეხსენებათ მას შემდეგ, რაც ის გახდა მთავრობის მეთაური, პირველად იმყოფებოდა ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში და გერმანია არის პირველი ქვეყანა, რომელსაც ის უკვე ამ თანამდებობის დაკავების შემდეგ ეწვია. მან ამასთან დაკავშირებით თვითონაც ისაუბრა ოლაფ შოლცთან გამართულ ერთობლივი პრესკონფერენციის დროს და თქვა, რომ მან და აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს უმაღლესი თანამდებობის პირებმა ხლება სწორედ მიიღეს გერმანიაში, რაც ნიშნავს იმას, რომ გერმანია ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან მაქსიმალურად ჩართულია საქართველოს როგორც საგანმანათლებლო სისტემის, ისე ინსტიტუციური თვალსაზრისით ჩამოყალიბების პროცესში. კობახიძემ თქვა ისიც, რომ გერმანია არის სამაგალითო ქვეყანა საქართველოსთვის, როგორც ევროპული ღირებულებებისა და ფასეულობების ერთ-ერთი მთავარი გამტარი კონტინენტზე და აღნიშნა, რომ აქვს იმედი იმისა, რომ გერმანია კვლავ გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას ევროინტეგრაციის გზაზე. ამავდროულად საუბარი შეეხო, ასე ვთქვათ, იმ რეფორმებსაც, რომელიც ქვეყანა სჭირდება ევროინტეგრაციის გზაზე. კანცლერის მხრიდან მოწონებული იქნა მათ შორის სასამართლოს თვალსაზრისით გაკეთებული რეფორმები, ამავდროულად დეოლიგარქიზაციის კუთხითაც და ოლაფ შოლცმა კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვა ისიც, რომ რეკომენდაციების შესრულების შემდეგ და შემთხვევაში გერმანია გააგრძელებს ერთგვარი ლოკომოტივის ფუნქციას იმ გზაზე, რომელსაც საქართველოს სრული ევროინტეგრაცია ჰქვია. თავიდანვე ვუჭერდით მხარს საქართველოსთვის ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივის გახსნასთან დაკავშირებით მოლაპარაკებებს და ამიტომაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო 2023 წლის დეკემბერი, როდესაც საქართველომ კანდიდატის სტატუსი მიიღო. ახლა მნიშვნელოვანია ამ პროცესის იმდენად კარგად ორგანიზება, რომ წევრობისთვის საჭირო ყველა კრიტერიუმი განვითარდეს. აქ მნიშვნელოვანია სამართლებრივი და ეკონომიკური რეფორმები, მაგრამ პირველ რიგში ასევე სამართლებრივი სახელმწიფო და დემოკრატია. ჩვენ ვიცით, რომ ევროკავშირში გაწევრიანება და ამ პროცესის დაჩქარება არ მხოლოდ მთავრობის სურვილია, არამედ საქართველოს მოქალაქეების სრული უმრავლესობის დიდი სურვილია. მოხარულები ვართ, რომ ძალიან ბევრი რეფორმა ტარდება საქართველოში, რომელიც უნდა გაგრძელდეს. გულისხმობ სასამართლოს რეფორმას, ასევე საპარლამენტო კონტროლის ნაწილში და დეოლიგარქიზაციის შესახებ რეფორმებს, რომელიც უმნიშვნელოვანესი გახლავთ. მომავალი საპარლამენტო არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. მნიშვნელოვანია, რომ ის ჩატარდეს სამართლიანად და თავისუფლად. ეს გახლავთ საფუძველი კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესის შემდგომი განვითარებისთვის. გერმანია მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. მოხარული ვარ, რომ ერთად ვგმობთ რუსეთის აგრესიას და ვიცავთ იმ სანქციებს, რომელიც ევროკავშირმა დააწესა. ჩვენ, რა თქმა უნდა, აქტიური პარტნიორი ვიქნებით საქართველოსი, იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე და რაც შეიძლება მეტ წარმატებას მიაღწიოს საქართველომ ევროპისკენ მიმავალ გზაზე და იმ კრიტერიუმების შესრულების გზაზე, რომელიც საჭიროა ამისათვის. გერმანია გამორჩეულ როლს ასრულებს ჩვენი ქვეყნის უმთავრესი საგარეო პოლიტიკური მიზნების განხორციელებაში. შეხვედრისას ბატონ ფედერალურ კანცლერს მადლობა გადაუხადა ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოსთვის ისტორიულ მომენტში ძლიერი პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერისთვის, რაც გასული წლის დეკემბერში ჩვენი ქვეყნისთვის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებით გამოიხადა. ბატონ ფედერალურ კანცლერს დაუდასტურა საქართველოს ხელისუფლების მტკიცე ერთგულება ქვეყნის ევროპული არჩევანისადმი. საქართველოს ადგილი ევროპაში, ჩვენი მიზანია საშუალოვადიან პერსპექტივაში გავწევრიანდეთ ევროკავშირში, რომელიც, როგორც თქვენ, ბატონო ფედერალურო კანცლერო, ორი წლის წინ ძალზე კარგად აღნიშნეთ, თავისუფალ ხალხებს ლისაბონიდან თბილისამდე აერთიანებს. ჩვენ ასოცირების შეთანხმების ფარგლებში და ევროკომისიის მიერ განსაზღვრული 9 ნაბიჯის გათვალისწინებით თანმიმდევრულად ვაგრძელებთ რეფორმების პროცესს. ჩვენი შემდეგი მიზანი ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების გახსნაა და ვიმედოვნებთ, რომ ქვეყნის მიერ გატარებული კომპლექსური
სტრუქტურული რეფორმები ჯეროვან შეფასებას დაიმსახურებს. დღეს ასევე განვიხილეთ სამხრეთ კავკასიაში არსებული უსაფრთხოების გარემო. აქტუალურ ვითარებაში გერმანიის ხელისუფლების განუხრელი მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ კიდევ უფრო მეტ დატვირთვას იძენს, რისთვისაც ბატონ კანცლერს დიდი მადლობა გადავუხადებ. ღრმად პატივცემულო ბატონო ფედერალურო კანცლერო, კიდევ ერთხელ მოგახსენებთ დიდ მადლობას მოწვევისა და გულთბილი მასპინძლობისთვის. აქვევ სარგებლობ შემთხვევით და გულითადად გიწვევთ საქართველოში საპასუხო ვიზიტით. ორმხრივი შეხვედრების დროს ერთ-ერთი განსახილველი საკითხი იყო გამჭვირვალობის შესახებ არსებული კანონპროექტი, რომელიც მართველმა გუნდმა საკანონმდებლო ორგანოში ხელახლა დაინიცირა. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით გამოითქვა გარკვეული კრიტიკული მოსაზრებები, მათ შორის გერმანიის კანცლერის მხრიდან, თუმცა ირაკლი კობახიძემ განმარტა, რომ გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი შეუძლებელია, არ მოდიოდეს თანხმედრაში ევროპულ ღირებულებებთან იმ ფონზე, როდესაც ბევრ დემოკრატიულ განვითარებულ ქვეყანას სწორედ ეს კანონი უკვე აქვს. ირაკლი კობახიძემ თქვა ასევე ისიც, რომ მზად არის კანონთან დაკავშირებით შევიდეს შინაარსობრივ დისკუსიაში, როგორც ქვეყნის შიგნით არსებულ ძალებთან და მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, ასევე დიპლომატიურ კორპუსთან და საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ასპარეზზე მყოფ პოლიტიკოსებთან. ირაკლი კობახიძემ თქვა ისიც, რომ შეუძლებელია წინაღობა აღმოჩნდეს ეს კანონპროექტი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე, რადგან ის არის სწორედ ევროპული ღირებულებების დამკვიდრება ქვეყანაში, რადგან გამჭვირვალობა არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობის პროცესშიც. ერთი უცნაური შემთხვევაც მოხდა ოლაფ შოლცისა და ირაკლი კობახიძის ბრიფინგის დროს, როდესაც თარჯიმანმა შეცვალა, ასე ვთქვათ, კანცლერის სიტყვები კანონთან დაკავშირებით. ამაზე ირაკლი კობახიძის რეაქცია შემდგომ იყო ის, რომ სწორედ ეს ადამიანი, რომელიც იყო თარჯიმანი აღნიშნული ბრიფინგის პრეს კონფერენციაში, ის წარმოადგენს პირდაპირ გარკვეულ პოლიტიკურ ძალებს და მათ ინტერესებს, და კობახიძეს იმედი აქვს, რომ კანცლერის სიტყვების დამახინჯებისთვის გერმანული მხარე მას კონკრეტულ პასუხს მოთხოვს. რაც შეეხება ზოგადად კანონპროექტს, კანონპროექტთან დაკავშირებით ეს გერმანიაშიც ითქვა და სავარაუდოდ პრემიერი ამას სხვა ქვეყნებშიც გააჟღერებს. ქვეყნის ხელისუფლება მზად არის, რომ შინაარსობრივ, საგნობრივ, ასე ვთქვათ, კამათში შევიდეს ნებისმიერთან და მაქსიმალურად დახვეწილი სახით იქნას მიღებული კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. ჩვენ, ისევე როგორც მთელი ევროკავშირი, ძალიან კრიტიკულად ვუყურებთ ინიცირებულ კანონს. მას შემდეგ, რაც ეს კანონი შეჩერდა, დიდი იმედი გვქონდა, რომ დღის წესრიგში აღარ დადგებოდა, თუმცა კანონპროექტი არ შეცვლილა და იგივე არაც შარშან ვნახეთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ კანონს არ მიიღებს საქართველო და პარლამენტი გაითვალისწინებს ჩვენი და საქართველოს მოსახლეობის კრიტიკულ პოზიციას. ამიტომ ჩვენ საუბარში გავუსვი ხაზი სამოქალაქო საზოგადოების მნიშვნელობას, ასევე ოპოზიციისა და მთავრობის თანამშრომლობას, რაც უმნიშვნელოვანესია საზოგადოებრივი განვითარებისთვის. ევროკავშირს არ აქვს მსგავსი კანონმდებლობა, არსებობს დისკუსია. ტრანსპარენტულობა დამყარდეს სხვადასხვა სფეროში, ეს სრულიად სხვა კონცეფციაა. ეს არ არის გადაწყვეტილი ჯერ და დიდი ალბათობით არც იქნება გადაწყვეტილი. ჰქონდა დისკუსია ბატონ კანცლერთან, მე განუმარტე მას ყველაფერი, რაც უკავშირდება ამ კანონპროექტის ხელახლა ინიცირებას. ჰქონდა საუბარი ამ ყველაფრის მიზეზებზე, მათ შორის განმარტეთ ისიც, თუ რამ განაპირობა კონკრეტულად ამ დროს ამ კანონპროექტის ხელახლა ინიცირება, და ეს არის ის, რომ მთელი ერთი წლის განმავლობაში არ იქნა უზრუნველყოფილი რეალურად არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობის გამჭვირვალობა. ჩვენ ჰქონდა კონსულტაციები შესაბამის დონორ ორგანიზაციებთან, ისინი დაქვირდნენ გამჭვირვალობის უზრუნველყოფას, თუმცა რეალურად ეს არ შესრულდა. მე განმარტე ძალიან მკაფიოდ ისიც, რომ ძალიან მოკლეა ეს კანონპროექტი, რომელიც არის ინიცირებული, და ეს კანონპროექტი ითვალისწინებს ერთადერთ რამეს, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციების და შესაბამის მედია საშუალებების მიერ ყოველწლიური ანგარიშის დეკლარება. მეტი არაფერი. რა შეიძლება იყოს ამაში პრობლემური დემოკრატიისთვის? ეს არის გაუგებარი პირიქით. ჩვენ ამტკიცებთ იმას, რომ მხოლოდ ამხოლოდ დადებითი შედეგები ექნება ამ ყველაფერს დემოკრატიისთვის. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, პრინციპულად მნიშვნელოვანია ამ საკითხთან დაკავშირებით დისკუსიის გაგრძელება. მნიშვნელოვანია, რომ ეს კანონი იყოს განხილული სათანადო
შელობის ხიამ შელობის პირობებში ამ კანონის შინაარსის თვალსაზრისით არის ყველაფერი გამართულად. აქედან გამომდინარე ერთადერთი რაც არის დარჩენილი, ეს არის ძალიან ღია დისკუსია ამ კანონპროექტის შინაარსთან დაკავშირებით. Ну გაორბიან დისკუსიას, კანცლერი ვერ წაიკითხავს ქართულ კანონებს, ეს არის მისი ამოცანა, მისი ფუნქცია, თუნდაც ეს კანონი იყოს ექსკვერდიანი თავისი მოცულობით, ეს არის ბიუროკრატიის ამოცანა. ბიუროკრატებმა უნდა მიუტანონ კანცლერს სწორი ინფორმაცია, ასეთ საკითხებთან დაკავშირებით, ასეთ პირობებში მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი იქნება წესრიგში და ყველაფერი სწორად გაიგებს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი საკმაოდ დატვირთული იყო ორი დღის განმავლობაში გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში მაღალი რანგის შეხვედრებით. ირაკლი კობახიძე შეხვდა კანცლერ ოლაფ შოლც, ამავდროულად გაფართოებულ ფორმატში შეხვედრები გამართა პრეზიდენტ კარლ ვალტერ შტაინმაიერსა და ბუნდესტაგის პრეზიდენტთან. კობახიძემ ვიზიტის დასრულების შემდეგ გერმანიის მეგობარი ქვეყნის კანცლერი საქართველოში დაპატიჟა. Спасибо, Шота Палавандишвили გვერთვებოდა გერმანიიდან პირდაპირ ეთერში.